სტუდიაში ახალი აქცია სოფო ჩაკოტაძესთან ერთად საღამოშიდობის. ინდონეზიაში რუსულ სამგზავრო თვითმფრინავს ეძებენ. ავიალაინერი რადარიდან გაქრა. ბორტზე მყოფ 54 მგზავრს შორის რუსეთის საელჩო თანამშრომლები და რუსი ბიზნესმენები არიან. ჯაკარტას აეროპორტში დაშვებისას სუპერჯეტი 6000 ფუტის სიმაღლეზე დაუჩინარდა. ავიადისპეჩერები ეკიპაჟთან დაკავშირებას ვერ ახერხებენ. ინციდენტთან დაკავშირებით ინდონეზიის საავიაციო კომიტეტი ორ ვერსიაზე მუშაობს. თვითმფრინავი შესაძლოა მთას დაეჯახა ან გაიტაცეს. ავიალაინერი ერთ-ერთ პირველ სატესტო გაფრენას ასრულებდა. თბილისის მერიამ გრინ-სერვისთან ხელშეკრულება გააუქმა და კომპანიის საქმეს სამართალდამცველ ორგანოებს გადასცა. თებერვალში მერიამ ტენდერის საფუძველზე კომპანიისგან 120 ძირი კვიპროსის ნერგი შეიძინა. 4-მეტრიანი ნერგები და კომპანიის მომსახურება მერიას 225,000 ლარი დაუჭდა. აღმოჩნდა, რომ გრინ-სერვისმა პროდუქცია ობიექტურ ღირებულებაზე დაბალ ფასად შეიძინა და ეს გარემოება მერიაში წარმოდგენილ დოკუმენტში ასახული არ იყო. გრინ-სერვისის ერთ-ერთი დამფუძნებელი უგულავას გუნდის წევრი, მისი მოადგილე და ძველი თბილისის ყოფილი გამგებელი ლაშა ფურცხანიძეა. კობა ხარშელაძე კი ფურცხანიძის ყოფილი მოადგილე. დიდი უგულავას განცხადებით, კომპანიამ სახელმწიფოს მიმართ აღებული ვალდებულება არაკეთილ სინდისიერად შეასრულა. გაუქმებული მომსახურების ხელახალ შესყიდვაზე ტენდერი 10 მაისს გამოცხადდება. ვრცელი სიუჟეტი ამ თემაზე ნახეთ დღის მთავარ გამოშვებაში. საპარლამენტო უმრავლესობა მზად არის ბიძინა ივანიშვილის გამო საკონსიტუტიციო ცვლილებებში კიდევ ერთი შესწორება შეიტანოს და საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად საქართველოში ცხოვრების აუცილებელი ცენზი შეამციროს. თუმცა ნაციონალურ მოძრაობაში ქართული ოცნების ლიდერის განცხადების ისტორიაში ეჭვიებარებათ. ისინი თვლიან, რომ ივანიშვილი საქართველოში არა 2004 წლიდან ცხოვრობს, როგორც ეს თავად განაცხადა, არამედ 2001 წლიდან. კოალიციაში კი მართველი გუნდი საპასუხოდ აცხადებენ, რომ ხელისუფლება თავად შევიდა პოლიტიკურ ჩიხში და ახლა ცდილობს გამოსავალი მისთვის მაქსიმალურად უმტრივნეულოდ მოძებნოს. თუ შესაბამისი დოკუმენტაცია გააჩნია, რაც ადასტურებს, რომ ის 2004 წლიდან ცხოვრობს და არა 2001 წლიდან, კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ ის საკითხი, რომ კონსტიტუციაში არა ბოლო 10 წლის განმავლობაში საცხოვრებელი ცენზი იყოს, არამედ თქვათ შევამციროთ და 5 წელი, იმიტომ რომ პირდაპირ ვიტყვი, ჩვენი მიზანი გამკანონ პროექტის განხილვისა იყო ის, რომ წერტილი დასმოდა ერთხელ და სამუდამოდ იმ სპეკულაციებს, რომ თითქოს ხელისუფლება უკრძალავს ვინმეს საარჩევნო პროცესში მონაწილეობა მიიღოს. ცენზი რამდენი დაწესდება, როგორი ანგარიშებენ, რასი ანგარიშებენ, სიტყვა მუდმივ რა აზრს ჩადებენ და რომელი კანონის გაგებით მუდმივს მოიაზრებენ, ეს მათი საქმეა მთლიანად. მათ თვითონ ჩაიგდეს თავი გამოუვალ პოლიტიკურ და სამართლებრივ მდგომარეობაში და დაე თვითონვე გამოიყვანონ თავიანთი თავი ამ ჩიხიდან. დღეს ბიძინა ივანიშვილმა თავად განაცხადა, რომ ბოლო 10 წელი საქართველოში არ უცხოვრია. ივანიშვილი ამბობს, რომ მან თვითონაც არ იცის, რას ემსახურება საკონსტიტუციო ცვლილება, რომელიც პარლამენტმა რუსეთის პირველი მოსმენით მიიღო. კანონის თანახმად კონსტიტუციის გარდამავალ დებულებებს ახალი მუხლი ემატება. 2014 წლის 1 იანვრამდე საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობისა და ხმის მიცემის უფლება არ აქვთ პირებს, რომლებიც დაბადებული არიან და ბოლო 10 წელი მუდმივად ცხოვრობენ საქართველოში. ასევე არ აქვთ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მოქალაქეობა. ეხლა უნდა შეცვალოს, რომ საქართველოს მოქალაქე შეიძლება საერთოდაც არ იყოს. ნებისმიერ ევროპელს შეუძლია გახდეს საქართველოს პირველი პირი. ესეთი პრეცედენტი სოფლიოში არ არსებობს. ნორმალური, არც ერთი ნორმალური ქვეყანა, რომელიც პატივსებს თავის კანონებს და თავის ხალხს, არ დაუშვია არც ერთ ნორმალურ ქვეყანას მსგავსი თავის კანონმდებლობაში, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეს შეეძლოს გახდეს ქვეყნის პირველი პირი. ესეც სააკაშვილის დემოკრატია და ესეც მისი სახეა რეალური. 2004 წლიდან გამოვედით და 2005 წლიდან გადასახადებს ვიხდი, როგორც მე ვარ. ირაკლი ალასანიას წინა საარჩევნო კამპანია ფოთში კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი დევნილთა ახალუბანს ეწვია. ქალაქის ამ ნაწილში დასახლება 2011 წელს გაჩნდა. ალასანია დევნილების საცხოვრებელ პირობებს გაეცნო. დასახლებაში 3000-ზე მეტი დევნილი ცხოვრობს. აი აქ ხოვე რო ხელი აეწია, ერთი ადამიანიც კი თუ არის დასაქმებული, არც ერთი არ არის დასაქმებული. სააკაშვილი ითხუება, როდესაც პირდება ხალხს დასაქმებულად გახდის არჩევნების შემდეგ. ჩვენ კიდე მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობით ვაპირებ რეალურად არჩევნების შემდეგ დასაქმებას ამ ადამიანებს და რაც თავარია, ჯანდაცვით უზრუნველყოფილი იქნება ყველა.
ქართული ოცნების აქცია-მსვლელობა დაიმართა დღეს თელავში. ქართული ოცნების მაისურებში გამოწყობილმა ახალგაზრდა აქტივისტებმა ქალაქის ცენტრში გაზეთები დაარიდეს. პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებმა თელაველ ამომრჩეველს პარტიის გეგმები გააცნეს. პარტიის წევრების განცხადებით, მათი მხარდამჭერების დიდი ნაწილი აქციაში მონაწილეობისგან თავს შიშის გამოიკავებს. ხალხი გარკვეულწილად რაიონში თითქმის ყველგან დაშინებულია, მაგრამ აქ ხედავთ მთელ გულად ადამიანებს და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ დღეს თუ ვართ 50 ხვალ 100 გავხდებით. მეტი ხალხი გამოვიდოდა, მაგრამ რატომღაც ჯერჯერობით აკვირდებიან სიტუაციის ცვლილებას. ახალი მემარჯვენეები წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში რეგიონებში მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობენ და სატრაქტორო მომსახურების ცენტრის მუშაობით ინტერესდებიან. პარტიის ერთ-ერთი ლიდერი მამუკა კაციტაძე გორის რაიონის სოფელ ოლოლში სწორედ იმ დროს ჩავიდა, როცა ტრაქტორის მოლოდინში იმედრადაწერული გლეხები მიწას ხარებითა და გუთნით ამუშავებდნენ. ახალმა მემარჯვენეებმა ქართული სოფლის აღორძინება მომავალი საქმიანობის პრიორიტეტად გამოაცხადეს და სოფლად ცხოვრები მოსახლეობის პრობლემების მაქსიმალურად წარმოჩენას აპირებენ. კიდე ერთ სოფელში ამოვედით ახალი მემარჯვენეები და ტრასებზე რო ტრაქტორების ბუმია სოფლებში აი ესე იხნება მიწა. უნდა ახსოვდეს ამ ხელისუფლებას, რომ ქვეყანა სოფელზე დგას და სოფელი კიდე ჯერ კიდე გუთანზე და ხარებზე. ამიტომ ვართ აქ. ხარები ვისაც ახყავს, ხარები თამუშავებენ და ჩვენ ხარები არ ვყავს და ამა რა ვქნა. სოფელი ძალიან დიდი გაჭირებაში არის. წინა საარჩევნოდ შესაძლოა ის მესამე ოპოზიციური ძალა შეიქმნას, რომელზეც უკვე დიდი ხანია საუბარი მიდის. ეს პროგნოზი დღეს პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერმა გააკეთა. ჟურნალისტებთან საუბრისას უკავამ განაცხადა, რომ მესამე ოპოზიციური ძალის არსებობა პარლამენტის მუშაობას უფრო ეფექტურს გახდის. ჯერ არაფერი საოცარი არ იქნება თუ ეს ბლოკი შეიქმნება, იმიტომ რომ საზოგადოება პრინციპში აკვირდება, ბევრ საკითხებზე არის იდენტური პოზიციები. მომავალი პარლამენტის ძალიან ბევრს დაკარგავს, თუ მასში წარმოდგენილი იქნება მხოლოდ ერთი და იგივე ხედვის, ერთი და იგივე ფასეულობების, ერთი და იგივე ორიენტირების პოლიტიკოსები, რომლებიც ერთმანეთთან იქნებიან მხოლოდ მოჩვენებით წინააღმდეგობაში. პატიმრების რაოდენობით საქართველო მსოფლიოში მესამე ევროპაში კი პირველ ადგილზეა. პატიმართა ოჯახების უმრავლესობა სიღარიბის ზღვარს ქვევითა. რამდენიმე დღის წინ შექმნილი პატიმართა და მათი ოჯახების დახმარების ფონდი ხვალიდან ქუჩის აქციათა ციკლს იწყებს. ფონდის წარმომადგენლები ქალაქის სხვადასხვა რაიონში დიდ სუპერმარკეტებთან და ქუჩაში შემოწირულობას შეადროვებენ, რომელიც შემდეგ პატიმრებსა და უპოვარ ოჯახებს გადაუნაწილდება. ფონდის ხელმძღვანელების განცხადებით, ქვეყანაში შექმნილი ვითარება საზოგადოების მაღალ ჩართულობას მოითხოვს. თვითონ ფონდი, რომლის სახელწოდებაც არის პატიმართა და მათი ოჯახების დახმარების ფონდი, შესაბამისად ეს შემოწირულობა, რომელიც აი ამდების აქციას მოყვება, მოხმარდება პატიმართა გაჭირებულ ოჯახებს. ჩვენს ქვეყანას ძალიან უჭირს მართალია, მაგრამ კარგი იქნება თუ რამე მცირე თუნდაც რომ გაიღონ და დაეხმარონ. სულში ვისახდება, მე თვე გავატო, მე ვერ მხმარები ჩემ პატიმოს ვერანაირად ვერაფერს ვერ ვიცხავ. რომ არ მეხმარებოდი ზოგიერთები და კარგი იქნება თუ ქრისტიანობად მოიქცევი და თითო როლი რაღაც თუნდაც 5 ლარი იქნება, 10 ლარი იქნება, მართლა კარგი იქნება. დღეს პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ფაშიზმზე გამარჯვების 67 წლისთავი აღინიშნება. სამამულო ომის ვეტერანები, პოლიტიკოსები და მოქალაქეები ვაჭის პარკში შეიჭრნენ. მათ უცნობი ჯარისკაცის საფლავი გვირგვინით შეამტრეს დილიდან ვაჭის პარკში მეორე მსოფლიო ომის დროინდელი სამხედრო მარში ისმოდა. პოლიტიკოსთა ნაწილი აცხადებს, რომ ომის ვეტერანები სათანადოდ არ არიან დაფასებული. 1945 წლის 8 მაის ფაშისტურმა გერმანიამ ყველა ფრონტზე უსიტყვო კაპიტულაცია გამოაცხადა. მსოფლიოში ფაშიზმზე გამარჯვების დღე 8 მაის აღინიშნება. სამასი ათასამდე ჩვენი თანამამამულე გაეცა ამ ბრძოლაში დოლისვეძე. ძალიან ბევრი მადგანი პირველი არხი აწია ჩვენი ციტრომ მირი გახდა. ძალიან დიდი შავდადებაზე დღემდე არაა ცნობილი. სახელმწიფო, რომელსაც პრეტენზია აქვს ცივილიზებულებაზე, განსაკუთრებით უნდა ზრუნავდეს საკუთარი ომის ვეტერანებს. ეს იყო ჩვენი ომი, ვინც რაც არ უნდა თქვას ამის და მიუხედავად. მე პირადათაც შემიძლია გითხრათ დღეს ჩემს ბაბუას მიბულოცე 9 მაისი, რომელიც იბრძოდა ღვთისწყალობით ცოცხალია და რომელსაც ძალიან კარგად ახსოვს ის უბედურება, რაც გადაიტანა ქართველმა ხალხმა სხვა ხალხებთან ერთად ამ ომში. დღევანდელი დღეს არის გამარჯვების და ზეიმის დღე ყველა იმ ვეტერანისთვის,
ვინც გამოიარა ეს ჯოჯოხეთი, მათ მიდა უსურო ჯანმრთელობა, უსურო ღირსეული სიბერე და ამავე დროს ვისურო ისიც, რომ საქართველოში ომი აღარასოდეს ყოფილიყოს და თუ იქნება ქართველი კაცი ომიდან დამარცხებული არასოდეს დაბრუნებულიყოს, ისეთივე გამარჯვებული დაბრუნებულიყოს, როგორც მეორე მსოფლიო ომის ვეტერანი. მოვედით, რათა პატივი მივაგოთ მეორე მსოფლიო ომის გმირებს, ჩვენს წინაპრებს, ჩვენს ბებიებს, პაპებს, ბაბუებს. უკეთ მე გვეკიდან ომის ხალხს, უკეთ, არ ვკიდიან კარგად, არ ვეხმარებიან. რაღაც დაგეხმარნა ბა? ეს საზარვაზიან წესდერად, არ ვეხმარებიან. გამარჯვების და აუცილებელს უნდა აიყრიჩოს, ამის დავიწყება არ შეიძლება. ქართველ ხალხმა თავისი გმირები ყოველთვის წინ უნდა დააყენოს. ყველა ერი აყენებს თავის გმირებს. ეს არის 9 მაისი, ანუ ფაშიზმზე გამარჯვების დღე და იმიტომ არ აქ მოსული, რომ ჩემი დიდი ბაბუაც იბრძოდა ხა შალვაჩი ლაჩავა და ამ იმაში დიდი ღვაწლი მიუძღვის. ქვეყანა, რომელმაც ფაშისტ ოკუპანტებთან ბრძოლაში გაიმარჯვა, დღეს თვითონაა ოკუპანტი, განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა ბათუმში მსოფლიოს ტურიზმის ორგანიზაციის კონფერენციაზე სიტყვით გამოსვლისას. მიხალ სარტაშვილის თქმით, საერთაშორისო ორგანიზაციების გადაწყვეტილებებისა და საერთაშორისო ტერმინოლოგიის თანახმად, რუსეთი საქართველოს ტერიტორიების დიდი ნაწილის ოკუპაციას ახორციელებს. დღეს იცით, რომ აღინიშნება ფაშისტზე გამარჯვების მორიგი წლისთავი და ძალიან ბევრმა საქართველოს კვიდრმა თავი გაწირა იმისათვის, რომ მეორე მსოფლიო ომში ფაშიზმი დამარცხებულიყო. ერთსულ მოსახლეზე დაღუპული ადამიანების რაოდენობით საქართველო პირველ ადგილზე იყო ყოფილ საბჭოთა ქვეყნებს შორის. დღევანდელი სიტუაციის ცინიზმი გამოიხატება იმაში, რომ საბჭოთა კავშირის ყოფილი ხალხების ტერიტორიაზე ისევ გაჩნდნენ ოკუპანტები და ოკუპირებულები. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ევროპარლამენტის რეზოლუციის და ძალიან ბევრი სხვა საერთაშორისო რეზოლუციის გადაწყვეტილების საერთაშორისო ტერმინოლოგიის თანახმად რუსეთი ახორციელებს საქართველოს ტერიტორიების მნიშვნელოვანი ნაწილის უკანონო სამხედრო ოკუპაციას. რეგიონული საინფორმაციო ცენტრები პრეზიდენტის მიმართ საგანგებო მიმართვას ავრცელებენ. მიმართვაში აღნიშნულია, რომ რეგიონებში პრეზიდენტის ვიზიტების დროს მისი პრესსამსახურისა და დაცვის თანამშრომლები უხეშად არღვევენ ადგილობრივი ჟურნალისტების უფლებებს და ხელსუშლიან პროფესიული მოვალეობის შესრულებაში. განცხადებაში დეტალურადაა აღწერილი პრეზიდენტის სხვადასხვა ვიზიტის დროს ჟურნალისტების უფლებების დარღვევის, მათ შორის გადაადგილების, შეზღუდვისა და აპარატურის ჩამორთმევის ფაქტები. საქართველოს ბანკის ფილიალის ძარცვაზე სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. ბანკის შენობაში დამონტაჟებულმა ვიდეოკამერამ თავდამსხმელი დააფიქსირა. გამოძიების დეტალები ამ დრომდე არ ხმაურდება, სამართალდამცველებს ეჭვმიტანილი ჯერჯერობით არ დაუკავებიათ. საქართველოს ბანკის დიდი დიღმის ფილიალი დღეს დილით გაძარცვეს. ბანკის გახსნიდან რამდენიმე წუთში შენობაში ნიღბიანი ახალგაზრდა შეიჭრა და მოლარეებს იარაღით დაემუქრა. ძარცველი მარტო იყო ბანკის შენობა, მან ორ წუთში ფულიანი ტომრი დატოვა და გაირცა. საქართველოს ბანკის თანამშრომლები ამბობენ, რომ წაღებული თანხა 5000 ლარს არ აჭარბებს. ეს ბანკში კლიენტები არ იმყოფებოდნენ, თვითმფრინავები მხოლოდ თანამშრომლები არიან. შემოვარდა ბიჭი ნიღბიანი, მოითხოვა ფული და წაიყო. დაგემუქრათ რამ? იარაღით იყო. ვინ არის? და ვინახე ხო, რომ ეს ნიღბიანი იდგა ვიღაცა და ეძალავებოდა, ჩკარაფული ჩამიყარა, მეშოკში ჩამიყარებოდა. არ იმაშრობოდა ეს გოგოები საწყლებია, რა ეგნათ კიდი ძალაობდნენ, რომ არ მიეცათ, მაგრამ მერე იარაღი მიარწა შუშას ჩაამტრია. არც ერთი მომხმარებელი და თანამშრომელი დაზარალებული არ არის. ახლა მიმდინარეობს გამოძიება. ბანკი ძალიან მჭიდროდ ითანამშრომლებს სასაკურველია სამართალდამცველ ორგანოებთან და ეს დანაშაული აუცილებლად იქნება გახსნილი უახლოეს მომავალში. ქუთაისის საქალაქო სასამართლომ არ დააკმაყოფილა ქართული ოცნების არჩეული ქუთაისის მერიის წინააღმდეგ. 1 მაისს დასუფთავებისა და სახანძრო სამსახურის მანქანებმა პარტიის ახალგაზრდული ფრთისმიერ ორგანიზებული აქცია წყლის ჭავლით დაშალეს. პარტიაში აცხადებენ, რომ მოსამართლე გენადი ტაკარაძემ უკანონო გადაწყვეტილება მიიღო. ქართული ოცნება განაჩენს სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. გრინ-სერვისთან მხარდამჭერი ჯგუფისა და მოსახლეობის მორიგი უკმაყოფილების მიზეზი ამჯერად ვორონცოვის მოედანსა და აღმაშენებლის გამზირზე მოჭრილი ხეები გახდა. მათი განცხადებით ასლოვანი ხეები იმიტომ მოჭრეს, რომ ახლად შეღებილი ფასადები უკეთ გამოჩნდეს. ჩვენ აქ მოვედით გრინ-სერვისთან და ჯგუფთან ერთად.
მოსახლეობის თხოვნის საფუძველზე, რომლებიც იყვნენ აღშფოთებული, როცა ნახეს, რომ აბსოლუტურად ჯანსაღი 70-სლოვანი ჯადრები იჭხება უკვე ვორონცოვზე. ჩვენ ვაპირებთ ბოლომდე ბრძოლას საიმისოდ, რომ ერთის მხრივ შეოფერხოთ ხელისუფლების ეს დაანშაულებელი მოქმედებები, ხოლო მეორეს მხრივ ოქტომბერში ახალგაზრდობის ცვლილებასთან ერთად პასუხი აგოს ყველა იმ პირმა, ვინც ამგვარი ირიბი ფორმით ჩაიდინა დანაშაული. უკვე მესამე დღეა შპს ელიტა ბურჯის ტვირთის საბაჟო ტერმინალზეა შეფერხების მიზეზად პირველ ეტაპზე ტექნიკური პრობლემები დასახელდა. სერვერის რაუმართაობის გამო ტვირთის კატეგორია ორი დღის დაგვიანებით მიენიჭა. წითელი ფერის გამო ელიტა ბურჯის ტვირთი დეტალურად უნდა შემოწმდეს. საჭირო პროცედურების დასავლელად შპს ელიტა ბურჯის წარმომადგენელი 10 მაისს დაიბარეს. მანამდე საბაჟოს არც ერთი დეპარტამენტის წარმომადგენელი შეფერხებულ ტვირთზე კომენტარს არ აკეთებს. არანაირ კითხვაზე არ ჩემ პასუხს არ შეიძლება? ვინ გასცემს მაშინ მოიყვანეთ? როგორ მთელი ორგანიზაცია არ ცემს არაფერს პასუხს? ზემოთ აგზანდით დარბაზში და ზემოთ გამოგუშვეს თქვენთან. გავიგე. მე გიშვებს. გაუშვეს, მისცეს ცენომერი, ფერი არ მიცეს. ამ ფერის მოლოდინში ვიყავით დაახლოებით 6 საათი და ამ 6 საათის განმავლობაში ისინი მეუბნებოდნენ, რომ ცოტა ხანი და სანამ თქვენ არ მოხვედით, არაშველა არაფერი. კომერციული ბანკების წინაშე ფულადი ვალდებულებების მქონე 67000 მოქალაქე ქონების ჩამორთმევის საფრთხის წინაშე დგას. მაისიდან აღსრულების ეროვნულ ბიუროს ამ ტიპის მევალეთა მიმართ იძულებითი ღონისძიებების გამოყენების უფლება სასამართლო განხილვის გარეშე ეძლევა. ამჟამად ბიუროს ელექტრონულ რეესტრში საკრედიტო დავალიანების მქონე 60000 პირი ირიცხება, რომელთაგან სახელმწიფო იუსტიციის უწყება ფინანსური ვალდებულების შესრულებას უახლოეს მომავალში მოითხოვს. ხელისუფლება ქონების დაკარგვის წინაშე მდგარი მოქალაქეების მიმართ დაცვითი მექანიზმების ამუშავებას არ გეგმავს. კანონმდებლობა მაქსიმალურად არის ორიენტირებული იმაზე, რომ მოახდინოს და პრევენცია გადახდელის და შესაბამისად თუნდაც დავების საბჭოს განხილვის პრაქტიკიდან გამომდინარე შემიძლია გითხრათ, რომ მაქსიმალურად სწრაფად ვცდილობთ, რომ და ობიექტურად სამართლიანად მიიღოთ გადაწყვეტილება და ის მექანიზმები ჩართოს, რომელიც კანონმდებლობით აქვს პირს მინიჭებული პირველ რიგში იმისათვის, რომ მან დაიცვას თავისი უფლებები და შესაბამისად ეს არის არამხოლოდ დაკავშირებული მათ ის კონების რეალიზაციასთან დაკავშირებული, ასევე საგანცხადო ვალდებულების შესრულებასთან და ასე შემდეგ. არ არის საქართველო იმდენად დიდარი, რომ პატერნალიზმის კომპონენტები გამოირჩიოს და უნდა ვისწავლოთ ადამიანებმა, მოზრდილმა ადამიანებმა საკუთარი შესაძლებლობები ცხოვრება. უბრალოდ ცოდია, როცა მთავრობა ამ გაჭირებულ მდგომარეობას იყენებს თავისი მიზნებისათვის. თორე მე სასტიკი წინააღმდეგი ვარ ნებისმიერი ასეთი დაცვითი მექანიზმების. ეთერში ახალი 6:29 ამბები. რუსეთის მემარცხენე ფრონტის ლიდერმა მშრალი შიმშილობა დაიწყო. სერგეი უდალცოვი გვიან ღამით ოპოზიციის საპროტესტო აქციის დროს დააპატიმრეს. სასამართლო უდალცოვის საქმეს 10 მაისს განიხილავს. ბოლო 4 დღეში მოსკოვში გამართულ საპროტესტო აქციებზე 300-ზე მეტი დემონსტრანტი დააკავეს. რუსეთში მასობრივ დაპატიმრებებს შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი აკრიტიკებს. აქციების დროს ძალადობის შესახებ მოსკოვიდან მოსული ცნობები შემაშფოთებელია. ჩვენ გვაგვევებს ის კადრები, სადაც ჩანს, თუ როგორ ექცევიან სამართალდამცველები მშვიდობიან მომიტინგეებს. ჩვენ გვინდა, რომ რუსეთში გამოხატვის თავისუფლება დაცული იყოს. ჩვენ მკაცრად მოუწოდებთ მთავრობას, რომ პატივისცემს სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებას. სერიაში გაეროს სამშვიდობო მისიის წარმომადგენლების ტორტეჟზე თავდასხმა მოხდა ქვეყნის სამხრეთით ქალაქ დერაში გზაზე აფეთრების ხმა მაშინ გაისმა, როდესაც ტორტეჟი ქალაქში შედიოდა. აფეთრების შედეგად სირიელი ჯარისკაცების სამხედრო სატვირთო მანქანა დაზიანდა, რომელიც გაეროს მისიის მანქანიდან 100 მეტრის დაშორებით მოძრაობდა. აფეთრების შედეგად დაშავდა 8 სამხედრო. საერთაშორისო დამკვირვებლები უვნებლად გადარჩნენ. მოხდაზე პასუხისმგებლობა ამდრომდე არავისაუღია. სამხრეთ კორეაში შეერთებული შტატების სამხედრო მოსამსახურეს 6-წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. დანარჩენი სეული სასამართლომ დღეს გამოიტანა. ამერიკელი სამხედრო 18 წლის კორეელი გოგონას გაუპატიურების გამო გაასამართლეს. შემთხვევა გასული წლის სექტემბერში მოხდა. სამხრეთ კორეაში 28000 ამერიკელი სამხედრო მსახურობს. შეერთებულ შტატებში ორ პოლიციელს მკვლელობის ბრალდებით ასამართლებენ. სასამართლო მოსმენაზე პირველად აჩვენეს ფარულად ჩაწერილი ვიდეოკადრები, სადაც ჩანს, რომ პოლიციელები უმოწყალოდ სცემენ ადამიანს. ინციდენტი გასული წლის ივლისში მოხდა. პოლიციელები ფიზიკურად გაუსწორდნენ 37 წლის უსახლკარო ფსიქიურად დაავადებულ მამაკაც, რომელიც 5 დღის შემდეგ საავადმყოფოში გარდაიცვალა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მათ 15-წლიანი პატიმრობა ემუქრებათ. Oh, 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 oh
დიდ ბრიტანეთში პარლამენტის ახალი სესია ტრადიციულად დედოფალმა გახსნა. ელისაბედ მეორე მთავრობისა და პარლამენტის ორივე პალატის წარმომადგენლებს მომავალი წლის პროგრამა გააცნო. დედოფალმა ასევე ლორდთა პალატაში დაგეგმილ რეფორმებზეც ისაუბრა. საკონსტიტუციო ცვლილებების კანონპროექტის მიხედვით ლორდთა პალატის წევრების 80% არჩევითი უნდა გახდეს, წევრების რაოდენობა კი 300-მდე შემცირდეს. დოკუმენტი განსახილველად თემთა პალატას გადაერზავნება დეპუტატების დიდი ნაწილი ელისაბედ მეორის ინიციატივით უკმაყოფილოა და რეფორმების გადავადებას ითხოვს. ივნანა პარიში საქველმოქმედო კონცერტს გამართავს. მსოფლიოში აღიარებული ქართველი მომღერლები პარიზის საკონცერტო დარბაზ სალ პლეიელში იმღერებენ. ღონისება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმიდესისა და უნეტარესის ილია მეორის აღსაყდრებიდან 95 წლის თავს ეძღვნება. საღამოზე ქართველი მომღერლები პატრიარქის მიერ შექმნილ ნაწარმოებებს და ქართული მუსიკალური მემკვიდრეობის საუკეთესო ნიმუშებს შეასრულებენ. უწმიდესის კლასიკურ ნაწარმოებებს სხვა სოლისტებთან ერთად პაატა ბურჭულაძე შეასრულებს. საღამოს თანხლებას გაუწევს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის გუნდი და საქართველოს სახელმწიფო სიმფონიური ორკესტრი. ეს იქნება ერთი კონცერტი 18 მაის სალ პლეიელში. ეს არის მსოფლიოს წინა საუკუნის დარბაზი. 200-მდე მუსიკოსი მოდის საქართველოდან, გუნდი, ორკესტრი, მომღერლები, საპატრიარქო გუნდი. საღამო თავისთავად თემატურად ორ ნაწილად არის გაყოფილი. პირველ ნაწილში სრულდება მისი უწყვეტობის სურვილით ძველი ქართული საგალობლები და ხალხური სიმღერები. შუა ნაწილში სრულდება ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებები, რომელსაც ასრულებენ ჩვენი როგორც საოპერო, ასევე საესტრადო მომღერლები და ბოლო ნაწილში სრულდება მისი უწინესობის საგალობლები. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალ სხრაზე ჩემს კოლეგებთან ერთად. ნათია ლაზაშვილი წარმოგიდგენთ, მე ხვალამდე გემშთობებით. მადლობა, რომ გიყურებით.